მაგრამ ვეწევი და გავამხიალებთ. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში უდიდეს მადლობას გაეროს ასოციაციას და საერთოდ პროექტ დანს, თითოეულ ტრენერს თუ ლიდერს, რომ ასეთი კარგი დრო გაგვატარებინეთ. რაღაც ჩვენ თავს, ჩვენ ვართ ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის წევრები. თქვენს წინაშეა გიორგი, უჩა, ესმა, ნინო, ნანო და მაიკო. და ჩვენ ბევრი ვფიქრებთ თუ რა გამეკეთებია წესაუკეთესო ღონისძიებაზე და ვერ მივედით ერთ გარკვეულ ნაზრამდე, ამიტომ მოვიფიქრეთ ასეთი რამ, რომ გავაკეთებთ კოლაჟს ჩვენი მცირე რაოდენობით იმ აქტიურობისას, რომ გაგამხიალებინოთ და ორი ნაწილისგან შედგება ჩვენი გამოსვლა ამ კოლაჟისგან და გასართობი სცენისგან. და ჩვენ გვინდა რომ დავამტკიცოთ, რომ ჩვენ ვართ ძალიან მაგრები და ძალიან აქტიურები ვართ. ასევე ძალიან მაგრები და ყველა ნახტები ვარ. მაინც ტოლერანტები ვარ. აუწიო? სისხლი, გადაარჩინე სიცოცხლე. ჩვენ ვიცავთ გენდიულ თანასწორობას. ჩვენ გავიდეთ სისხლი და გადავარჩინეთ სიცოცხლე. ჩვენ ტოლერანტი ვართ. ჩვენ გვიყვარს ერთმანეთი. ჩვენ გვიყვარხართ. ჩვენ ვაგრძელებთ. ჩვენ პატივს ვცემთ. ჩვენ მოქმედებთ. ჩვენ პატივს ვცემთ სხვის უფლებებს და ვიცავთ. ჩვენ ჩვენ ვპოვებთ ჩვენს ანაბეჭდებს. I'm sexy. I'm sexy. აი, უჩა. სიჩუმე! ეს განცხადებას გავაკეთებ ბავშვებო. ანუ ჩვენ პირველ დღეს აქ ჩამოვედით და ჩვენმა ტრენერებმა გაგვაცნეს ესეთი დავალება თუ თამაში, ეს შეეხება საიდუმლო მეგობარს. არა, მე მადლობის მოხდა მინდა ჩემ საიდუმლო მეგობარს. უდიდესი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემ საიდუმლო მეგობარს, მე არ ვიცი ვინ არის. და მინდა აღვნიშნო, რომ ზოგმა მეორე დღესვე გაუკეთა საჩუქარი თავის საიდუმლო მეგობარს, ზოგმა მესამე. ზოგმა მე პირადად გაუკეთა. მე პირადად საჩუქარი მივიღე მეოთხე დღეს და მეხუთე დღეს. წინა ოთხი დღე რაღაც სხვანაირ განწყობაზე ვიყავი, ვხედავდი რომ ყველას ჰქონდა კარებზე ლამაზ-ლამაზი ქაღალდები, საჩუქრები გაკეთებული და მინდა ჩემ საიდუმლო მეგობარს უთხრა, რომ მეოთხე დღეს თვითონ აღვნიშნავდა, რომ ცოტათი გაგვიანებული, მაგრამ არ იყო დაგვიანებული. საერთოდ რადიკალურად შეცვალა ჩემი ყოფნა ამ ბანაკში და გავამხიარულა კი არა და შევიცვალე და აი სულ სხვა კუთხით მიუტექი ყველაფერს. კიდევ ერთხელ გადავუხდი დიდ მადლობას და ყველას ქუთაისის ბავშვებთან, ვინც მე არის საიდუმლო მეგობარი, ყველას მინდა გადავუხადო დიდი მადლობა, რათა ჩვენ მცირედით გაგვამხიარულეთ მაინც. ანუ მეც თითქმის იგივეს.. მესმის, მაგრამ ვიტყვი ეს არ რამოდენიმე ჩვენგანს ქუთაისლებს არ მოგვიწია ორი საიდუმლო მეგობრის აყვანა. მაგალითად მე ორი საიდუმლო მეგობარი მყავს, მაგრამ მე ამის გამახვილება უბრალოდ ჩემმა მეგობრებმა ქუთაისელებმა იციან თუ ვინაა ჩემი საიდუმლო მეგობარი და უბრალოდ მითხრეს ის, რომ ის იყო არაქართველი პირველ დღეს. და მე მგონა რომ საერთოდ არ გამიკეთებდა საჩუქარად რატომღაც, მაგრამ თუ გაინტერესებთ 311 ოთახზე ადით და ნახეთ როგორი დიდი მადლობა. ერთი დასაწყისში რაღაცას განცხადებას გავაკეთებთ, ხო? მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა პრეზენტაციებისთვის, რომელიც გააკეთეთ დღეს თქვენ და გვაჩვენეთ თუ მთელი წლის განმავლობაში რითი იყავით დაკავებულები, გამოყავით თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება, ძალიან მიხარია, რომ დროში ზუსტად ჩავეტიეთ, კი არა 5 წუთით დაგვრჩა, რისთვისაც მადლობას გიხდით, რომ გაითვალისწინეთ ჩვენი თხოვნა და ეხლა უკვე მივდივართ ვახშამზე, თუმცა ვახშმის ვერ ვბრუნდებით აქ და უკვე ვიწყებთ დაჯილდოების ცერემონიალს და.